Batumis Kalta Kamerulü Gundi, Pirveli Dan 9 Eylül'sis çatmış Latviyaşı kamertul საერთაშორისო და ყველაზე ხანდაზმულ სიმღერისა და ცეკვის ფესტივალში მიიღებს მონაწილეობას. 22 წევრიანი Kalta კოლექტივი მსმენელის წინაშე 4 სოლო კონცერტით წარდგება, სადაც ისინი ფესტივალის ორგანიზატორების დაკვეთით მრავალხმიან ქართულ თანამედროვე და კლასიკურ საგუნდო ნომრებს შეასრულებენ. ფესტივალში საქართველოსთან ერთად მსოფლიოს საუკეთესო გუნდების 40,000-მდე წევრი მიიღებს მონაწილეობას. Batumis მერის ხელოვნებისა და კულტურის ცენტრის Kalta Kamerulü Gundi წელს 15 წლის გახდა და ის ამ ხნის განმავლობაში არაერთი დიპლომის მფლობელია. ორმოციათასი შემსრულებელი იქნება აი ამ ფესტივალზე. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ასეთ მნიშვნელოვან ფორუმში მონაწილეობა, სადაც გავეცნობით სხვა ქვეყნების ხელოვნებას. აქ არის გუნდები, მსოფლიო საუკეთესო გუნდებია თავმოყრილი. იწყება 13,000 შემსრულებლიდან და წელს ჩვენ მოწვევაში უკვე იყო, რომ ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას 40,000 შემსრულებელთა შორის. ვფიქრობ, რომ ჩვენ პირველად მივდივართ ასეთ ფორუმზე. რამდენჯერმე მსმენელის როლში გახდით, მაგრამ როგორც მონაწილე და შემსრულებელი წელს პირველად ღებულობთ მონაწილეობას.